რადიო ჯორჯიან ტაიმსი წარმოგიდგენთ გადაცემას ჩარჩოს მიღმა მამა პეტრე და გიორგი ფხაკაძესთან ერთად. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. დღეს პარასკევია. ვიდრე გადაცემას დავიწყებდი, თანამდე მინდა მოგილოცოთ შობის უდიდესი საეკლესიო დღესასწაული. მაცხოვარი ჩვენი უფალი იესო ქრისტე, იშვას ყველა ჩვენგანის გულში, კაცობრიობაში, რომ გადავრჩეთ, რომ მშვიდობა დაამკვიდრდეს ადამიანებს შორის, ქვეყნებს შორის და ის პრობლემები და ის განსაცდელები და ის გამოწვევები, რაც ყველა ჩვენგანმა გამოვიარეთ, დარჩეს 20-20 და 20 და 21 იყოს მთელი კაცობრიობისათვის საინტერესო, კარგი სიახლეებით, დადებითი ენერგიებით, პოზიტიური განწყობებით. დღეს არის პარასკევი, ჩვენი გადაცემა საავტორო არის ჩარჩოს მიღმა, პირდაპირ ეთერში თქვენთვის და მხოლოდ თქვენთვის რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერის მეშვეობით 92.3-ზე, Facebook-ზე კი არის პირდაპირი ჩვენება. ჩვენი თანაწამყვანი არის ისევ უცხოეთიდან, ამჯერად ისევ უცხოეთიდან გიორგი ხაკაძე. გიორგი, მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენ ტრადიცია არ დავარღვიეთ, ტრადიციას არ ვუღალატეთ და ხალხისთვის ისევ მოვიცალეთ, ისევ გავერთიანდით, რომ კიდევ ერთ კარგ, ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბროთ. გილოცავ გიორგის შობას, შეგვეწიოს შობის მადლი და წყალობა ჩვენ, თქვენ, სრულიად საქართველოს და მსოფლიოს. გიორგი, როგორ ხარ? ერთი წელი ამინახავ ხარ? გამარჯობათ, ძალიან კარგად თქვენს გილოცავთ, მრავალს დაესწარი და ნამდვილად მე მინდა რომ ეს წელიწადი იყოს სავსე დადებითი ემოციებით, დადებითი ამბებით და ჩვენ წავიდეთ წინ და რა თავარია რომ ჩვენ შეძლოთ ყველაფერი ერთობლივი ძალებით გადავლახოთ ყველა ეს გამოწვევები, რომლებიც იქნებიან ამ წელს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ერთობლივი ძალები ჩვენ მაგას შევძლებთ. აუცილებლად, გიორგი, ჩვენი გადაცემის თემა, ჩვენ მე და შენ ერთად შევთანხმდით და ამაზე მოვილაპარაკეთ, არის მიზანდასახულობა. მე მინდა ზოგადად მიზანდასახულობაზე ისაუბრო, მიზანზე ისაუბრო ზოგადად, რა არის ადამიანის ცხოვრებაში მიზანი და შემდგომ ერთმანეთსაც დაუსვათ კითხვები და ზოგადად გამოვიდეთ საზოგადოებრივი აზროვნებიდან, რომ დღეს ალბათ საზოგადოებას მე ვფიქრობ ეს ჩემი სუბიექტური აზრია, რაც ყველაზე მეტად აკლია, ეს არის პრინციპი, ეს არის მიზანი და როდესაც ადამიანს მიზანი არ გააჩნია, შესაბამისად ის არის უმოქმედოდ და როცა ადამიანი არის უმოქმედოდ, ბუნებრივია მას ადვილად იპყრობს დეპრესია, ადვილად იპყრობს სტრესი, მას არ გააჩნია ხვალინდელი დღის იმედი და შესაბამისად ეს ყველაფერი დავთრგუნოთ, რა გავაკეთოთ ამისათვის და როგორ შეიძლება გავხდეთ წარმატებულები და როგორ უნდა ვიბრძოლოთ მიზნის მისაღწევად. შენი გამოცდილებიდან გამომდინარე ვისაუბროთ ჯერ და შემდგომ გზადაგზა გამოჩნდება, რაზეც უნდა ვისაუბროთ. კი ბატონო, რა შეიძლება მიზანს, აი ეს ძალიან საინტერესო არის, რომ საერთოდ ალბათ ჩემი პირადი გამოცდილება საინტერესო ის არის, რომ როცა მე მუშაობდი ქუთაისში, ეს იყო 20 რაღაც წლის უკან, და 25 წლის უკან იყო ეს ამბავი და როცა მე ვიწყებდი მაშინ არასამთავრობო ორგანიზაციებში მუშაობა, ეს იყო ძალიან ახალი და თქვა ბევრი ადამიანი არც ისე და რა იყო არასამთავრობო ორგანიზაცია, ჩვენ კიდე მაშინ ვიყავით პოსტკომუნისტური ქვეყანა და კიდე ზოგი ადამიანი ფიქრობდა ჩვენ კიდე კომუნიში ცხოვრობდით და ვერ ეგუებოდნენ მაგალითად ადამიანის უფლებების კონცეფციას, დემოკრატიას და ასე შემდეგ და როცა მე მქონდა საშუალება, როცა კონტაქტი მქონდა ჩემ უცხოელ მეგობრებთან და როცა მეუბნებიან რომ აიცი აი დემოკრატია ეს არის და ჩემთვის ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ მეც არ ვიცოდი და მე სწავლობდი. მაგრამ ერთი რაღაც მაგალითი უნდა თქვა, რომ როცა შენ უყურებ რომ ეს შესაძლებელია და სხვაგანაც არის და სხვაგანაც ეს უფრო კარგ შედეგს მოიტანს შენთვის, შეფიქრო რატომაც არა და მე როცა დაუმთავრე ჩემი სასწავლო სამედიცინოზე, მე მიხვდი რომ ექიმად რო გამოსულიყავი, მჭირდებოდა 15-20 წელიწადი კიდე უნდა მემუშაოო, ვიქნებოდი თქვა უმცროსი ექიმი, რეზიდენტი და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ, არა, ეს საჩემო არის, 20 წელიწადი ერთ ადგილას ფიზიკურად ვერ გავჩერდებოდი და მე სულ ყოველთვის მიზიდავდა აი უცხოელი ექსპერტების გამოცდილება და სულ მიკვირდა ეს როგორ არის, აი ჩამოვლიან რაღაცას რჩევას გვაძლევენ, ძალიან საინტერესო და ჩემი მიზანი იყო რომ მეც მინდოდა გამხდარიყო აი ასეთი საერთაშორისო ექსპერტი. ხო, ვითომ მარტივია, მაგრამ აი ქუთაისში და აი ესეთი ექსპერტები მოდიან რაღაცას გვასწავლიან და ერთვენიერ დღეს ძალიან საინტერესო მომენტი იყო, ეს იყო ჩემი, როცა ეს გადაილახა, აი ეს საზღვარი და ერთ-ერთი ექსპერტი მოვიდა და თქვა რომ ისეთო აი ჩვენ უნდა დაგეხმაროთ, მე ვიჯექი და უთხრა და მე ავდექი და უთხრა და ჩემ პასუხი იყო ასეთი: მე რითი შემიძლია თქვენ დაგეხმაროთ? ეს იყო პირველად, როცა გაუკვირდათ რომ ეს ქართული რა უნდა მასწავლოს მე და მე ვდექი, იცით რა, შეხარ ჩემ ქვეყანაში,
შენ არ ლაპარაკობ ჩემ ენაზე. შენ არ აგაქ ჩემზე მაღალი განათლება. მე ვიცი ყველაფერი რაც არის გასაკეთებელი. შენი ტექნიკური დახმარება საინტერესო არის, მაგრამ მე რითი შემიძლია შენ დაგეხმარო, რომ ერთობლივად გავაკეთოთ საქმე. და ეს იყო პირველი რაღაცა, ჩემი კოლეგები ქუთაში გაკურებულები იყო, კი როგორ ლაპარაკობ, ასე ხმარო და მოიღო. მე ხაი არა, ეს ჩვენი ქვეყანა და ჩვენ უნდა აღვაშენოთ ეს ქვეყანა. დემოკრატია უცხოელი ვერ აღვაშენეს, ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ. და აი ეს იყო რაღაც, ეს იყო 25 წლის უკან მოხდა ეს ამბავი და იმის მერე მე ვიყავი ძალიან ცუდი მიზანი მქონდა, რომ მე ვიქნებოდი საერთაშორისო ექსპერტი, სხვადასხვა უყოცი მინდა, რომ ვიქნებოდი საუკეთესო საერთაშორისო ექსპერტი და ნუ დრო გავიდა და პრაქტიკულად 6 წლის უკან აი ამის თქვა შემართებით გაეროს გენერალურ მდივნთან ოფიციალური წერილი მაქვს, სადაც მითითებული არის, რომ მე მთხოვა რომ ყოფილიყო მის რჩეველი და მის რჩევლები იყო არის 10 საერთაშორისო აღიარებული ექსპერტი. და როცა მე მივიღე ეს წერილი, მე გამახსენდა ზუსტად, როცა ვიყავი ქუთაისში პატარა ორგანიზაციის, პატარა არასდროს ორგანიზაციის კოორდინატორი და რომ მივიღე ეს წერილი, მე არ ვჯერდა რომ საბოლჯომში ყველაზე მაღალი თანამდებობის პირი მსოფლიოში გამომიგზავნე წერილს და თხოვდა რომ თუ შეიძლება რო თქვენ დამეხმაროთ მე, ვიდენ და თქვენ ხართ აი 10-ში საუკეთესო საზოგადოურ ჯანდაცვის ექსპერტი მსოფლიოში. აი ეს არის მიზანდასახულობა, იმიტომ რომ მე როცა ვიყავი ქუთაისში და როცა დავინახე ეს ექსპერტი, მე თქვი მე ვიქნები საუკეთესო. მე ვიზა მაგას და მივახციე და სხვათაშორის აი ეს არის რომ არ არის აუცილებელი ყავდეს ვიღაცა ვინც ხელი შეგიწყოს ან მშობელი ან ბიძა ან მამა არანა ყავდა კაიროში პირდაპირმე თქვით, მაგრამ აი ეს ჩემი მონდომება რომ მე მაგას გავაკეთებ. ეს შესაძლებელია, ყველა მეუნება და ეს შეუძლებელია. პატარა ბიჭი ქუთაისიდან, კარგი რა, ნუ თბილისამდე თუ მიახცე მადლობა უნდა თქვა. ნუ ხი არა, მე ვიქნები საუკეთესო მსოფლიოში. და აი ეს არის რომ მიზანს თუ დაისახავ და აი სულ ყოველთვის ერთი მიმართული მიხვალ, ნუ ხა შენ მიახცე და ეს შესაძლებელია. და რა თქმა უნდა, ამ პროცესში ძალიან ბევრი შეცდომები იყო. ძალიან ბევრი რთული გარდასალახი, ძალიან ბევრი დეპრესიაც იყო, რომ აი გეუბნები რომ არ ახათლად კარგი და შემდეგ და სულ ყოველს ფიქრა, არა მე შემეძლია უფრო მეტი. და აი შენ რომ შეიტან მაგალითად განაცხადს არც მაგალითად სამსახურსა ეძებ და შეიტანი ერთი განაცხადი. მე 100 განაცხადი მქონდა შეიტანი, იმიტომ რომ ჩემს უკან არ ედგა ძლიერი ქვეყანა, ჩემს უკან არ ედგა ძლიერი ორგანიზაცია, ან ძლიერი ვინმე არავის პროტეჟი არ ვიყავი, რომ მაგალითად გაიტანათ ჩემი კანდიდატურა სადმე. ყველგან იყო წარე გამოცდები, ძალიან რთული გამოცდები, წერილობითი, არაწერილობითი, მთელი ამბები გასაუბრები და ვიცოდი რომ 100-დან მარტო მქონდა 1%, მაგრამ მაინც ბრძოლობდი ბოლომდე. და აი ეს მე ეს მაგალითი მინდა იყოს განსაკუთრებულად ჩვენი ახალგაზრდებისათვის, რომ არ უნდა დანებდე, დაისახეთ მიზანი. გიორგი, კითხვა მაქვს, გისმენდი და კითხვა გამიჩნდა გიორგი, ერთი შეიძლება ვიღაც არ დაგეხმაროს, მხარში არ დაგიდგეს იმისათვის, რომ გახდე, ვთქვათ, გაეროში არ იმუშავან, თუნდაც არ აქვს ამას მნიშვნელობა გაეროში იქნები თუ სხვაგან არ იყო წარმატებული, შეიძლება ვიღაცა მხარში ვერ დაგიდგეს, ვერც ოჯახის წევრი, ვერც ნათესავი, მაგრამ ხომ არ ყოფილა შენ ცხოვრებაში ისეთი ადამიანები, ვინც ხელს ვერ გიწყობდნენ, მაგრამ გიშლიდნენ ხელს და გეუბნებოდნენ, რომ აი ჯიუტად გიმტკიცებდნენ, რომ ილუზიაში ხარ, ცოტას ღაპრებში ცხოვრობ, ჩამოდი, დაეშვი მიწაზე, რეალურად შეხედე შენ ცხოვრება, შენს ყოველდღიურობას, რა გაერო, რის გაერო, რა წარმატება, რის მიღწევები, შენ ვერაფერს ვერ შეძლებ, ვერაფერს ვერ მიაღწევ. ამ კითხვებს მე იმიტომ გისვამ გიორგი, რომ ჩემ ცხოვრებაში ყოფილა ასეთი ფაქტი და ბევრს უთქვამ ჩემთვის, რომ შენ ვერაფერს ვერ შეძლებ, რადგან შენ არ ყავს გავლენიანი მშობლები, რადგან შენ გვერდით არ ყავს ისეთი ნათესაობა, ვინც ხელს შეგიწყობს და გაწინაურებს და თუნდაც უნივერსიტეტს დაამთავრებ. მაგრამ დღეს მე ვარ მამა პეტრე და ეს ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, რადგან ყველაზე მეტად ამ სიტუაციაში და ამ ურთიერთობებში, რაც გამოიკვეთა ამ ხნის მანძილზე და რითიც მე ძალიან ბედნიერი ვარ, ვარ იმით, რომ უამრავ ადამიანს ვუყვარვარ და ჩემთვის ამ ადამიანების სიყვარული ყველა ჯილდოზე, ყველა მიღწევაზე, ყველა წარმატებაზე აღმატებულია, რადგან ცხოვრობდე შენს ქვეყანაში და უყვარდე მილიონობით ადამიანს, ეს ნიშნავს იმას, რომ შენგანაც მოდის ის მუხტი, ის ენერგია, რომ შენს გიყვარს ადამიანები და ფიქრობ მიღწევაში ყველაზე მეტად უნდა ვიგულისხმოთ ალბათ ადამიანური ურთიერთობები და მე რომ იმ ხალხისთვის დამეჯერებინა, ვინც მათემატიკური სიზუსტით მიმტკიცებდა, რომ იმიტომ რომ გავლენიანი მშობლების
ქართველი არ ვიყავი და ამის გამო ვერაფერს ვერ მივაღწევ, მე დავამსხვრი ეს სტერეოტიპი ჩემს გარემოცვაში და მე არ მყავდა გავლენიანი მშობლები, მაგრამ მე როგორც პიროვნება შევდექი და შენ ხო არ ყავდა გვერდით ისეთი ადამიანები, ვინც გიმტკიცებდნენ, რომ გიორგი დაეშვი ვერაფერს ვერ მიაღწევ და ჯობია რეალურად შეხედო შენ ცხოვრებას და ყოველდღიურობას. პეტრე, სრულიად გეთანხმები და ეს სულ ყოველთვის მომზდებს, ეხლაც არის ფათაშურის, რომ ეს ყოველთვის ვარ მაქსიმალისტი. მე მჯერა, რომ ადამიანს ღმერთმა მიცა საშუალება, რომ გაიზარდოს და იყოს უფრო უკეთესი. თუ რამე არ იცი, ღმერთმა მოგცა ტვინი, გადაშალე წიგნი, წაიკითხე. თუ რამე არ იცი, სულ შეიძლება ისწავლო. თუ ვერ სწავლო, ორჯერ წაიკითხე. ორჯერ თუ არა, სამჯერ წაიკითხე, მაგრამ საბოლოო ჯამში მიაღწევ მიზანს და ისწავლე. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანია და გიორგი რადროის გაერო კარგია, თან 90-იანი წლებია და გავწყდეთ. ეს იყო სულ სხვა გარემო, სულ სხვა სიტუაცია და მეთქე არა მე წავა, მე გავაკეთებ ამას და მე ძალიან ბევრი სირთულეებიც ქონდა, სხვათაშორის ბევრი ადამიანი ვერ სკიფთებოდა და რას ვაკეთებდი. ბევრი ადამიანი არც ჯეროდა. ერთხელ მახსოვს ქუთაისში ვიყავი, ჩამოსული ჩემ თანაკლასელებს შევხვდი და მოთხარი აი იქ ვიყავ, ნუ უკვე 10 წელიწადი წასული ვიყავ საზღვარგარეთ, მოთხარი აი იქ ვიყავ, იქ ვიყავ, მიყურე, მისმინეს და შენო ცერეულში მუშაო, ფო? აი ანუ რაც ვილაპარაკე, არაფერი არ მოსვეს, შენო ცერეულში მუშაო. ანუ ეს იმდენად არარეალური იყო. ჩემი მეგობრები, ისეს ჩემთვის აი ძალიან ბავშვობა ერთად გატარებული, მაგრამ ისინიც კი არ ჯეროდა, თქოს რაღაცაში საქმე, მაგრამ ეს როგორ ხდება? ანუ მაინც ისეთი შეიძლება რომ ვიღაცა უნდა იყოს გვერდზე და სიმართლე გითხრა, მართლა ცხოვრებაში ისეთი რაღაც არის, რომ ძალიან ჩემი ბევრი მეგობრები ავნები, აი ამას როგორ მიაღწია? მე ვამბობდი ესეთი რაღაც ძალიან მარტივად. როცა შენ იცი, რომ შენ შეგიძლია გააკეთო საქმე აი ამ დონეზე. შეგიძლია. სულ ყოველთვის აწიე ერთი ან უკეთესია ორი საფეხურით უფრო ზევით. მე სულ ყოველთვის ყველა სამსახურში, ყველა საქმეში ვაკეთებდი ცოტა უფრო დიდს ან მეც, ვიდრე მე გამოცდილება მქონდა. რა თქმა უნდა, სულ ყოველთვის მე შინ უნდა, მაგას იყო ადრენალინი, იმიტომ რომ მეცოდი რომ მობილიზაცია უნდა გამეკეთებული თელი ჩემი აზროვნების, რომ უფრო ძლიერი და უფრო რთული რაღაცების გაკეთება და შემეცო და ზუსტად აი ეს იყო, რომ ჩემს ცხოვრებაში სულ ყოველთვის ერთ ნაბიჯით ვიყავი წინ. სულ ყოველთვის დავინახავდი, რომ ეს ყველაზე რთული იყო. ყველაზე რთულ საქმეს ვაკეთებდი. ახლა არ დაიჯერებ, მაგრამ როცა პირველად მითხრეს, რომ გიორგი, ჩვენ გვაქვს პროექტი, რომელიც ეხება არის სხვადასხვა ჯგუფის ხალხი, რომელიც არიან დაავადებული, ეს დაავადებით, რომელიც ძალიან ესე ვთქვათ რთულია, ჩვენ ძირითადად ვლაპარაკობ შიცზე. და ამ საკითხზე როცა იყოს, მეც თავი შევიკავე, რომ რა იცი, როცა რაღაცა არიცი და არის ძალიან სტიგმა, შენს გეშინია და მე ცოტა თავი შევიკავე, ეს იყო მაშინ, როცა მე ნეპალში დავიწყე ჩემი სწავლება და მუშაობა და ცოტა მეთქი, კი, ვარ სადაც არაფერზე არ ვარ, კი, აუკეთე, მე მეთქი, ვაი მე დედა, რო გადამედოს, აი ეს პირველი რაც იყო, ეს უაზრო, რომ არახარ განათლებული, რომ არიცი რა არის, ნამდვილად მე ვიცი 20 წლის უკან, როცა სტიგმა აი ინფექციაზე იყო ძალიან დიდი მსოფლიოში, სამწუხაროდ ეხლაც არის. და მეთქი, იცი და მე ვიფიქრო, იცი რომ აი ამაზე უნდა ვიმუშაოთ, რომ ეს ყველაზე დიდი რთული საკითხი, რომელზე ბევრი ადამიანი ერიდება, ექიმის რო ექიმი არის, როცა დაინახავს, რომ აი ინფიცირებულია, ცდილობს რომ არც მიცეს ის სერვისები, ან ის მკურნალობა, რომელიც არის საჭირო სამწუხაროდ, ეს დღესაც ხდება და მე ვფიქრობ, მე ეს უნდა გავაკეთო. თავიდან რა თქმა უნდა, კი მქონდა ზოგადი ინფორმაცია, ქუთაისში ვაკეთებდი ხალხის შიტის პროგრამის, ზოგადად იყო, მაგრამ აი უშუალოდ მუშაობაზე როცა დავიწყე, ეს გადავლახე და მე მაგას ვიზა და ხალხის მუშაობდი ისეთ ხალხთან, რომელიც იყო აბსოლუტურად გარიყულების საზოგადოებიდან, რომელიც საერთოდ არც ითვლებოდნენ საზოგადოების ნაწილი და ზუსტად ეს შექმნა გიორგი ფაკაძე. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ყველაზე რთული მუშაობა ადამიანთან, რომელიც ყველაზე გარიყულები, ყველაზე ჩაკეტილები, ყველაზე დისკრიმინაციის ქვეშ და წარმოგიდგენია, მე მუშაობდი იქ როგორც ექიმად, ასევე სწავლობდი და ეს მე გამზარდა და დავინახე, რომ ესეც შეუძლებელი, რომ ეს გეშინია, მაგრამ იცი რომ შენ ამას გააკეთე და შენ როგორც ექიმი ეს უნდა გააკეთო. და სხვათაშორის ეს სირთულე, მუშაობა სირთულესთან და გადალახვა სირთულეზე, შენ წარმოიდგინე ძალიან კონსერვატიული საზოგადოება. გიორგი, თან კითხვა მინდა დაგისვა რა ამასთანავე, რომ ცოტა ცოცხალი იყოს ჩვენი საეთერო დრო და ხალხმა უფრო მეტი გაიგოს.
ესმის რომ მიზანდასახული იყავი და ეს ფაქტის სახეზე არის, რამდენიმე დღის წინ გავრცელდა სოციალურ ქსელში შენი სახლის ფოტოები. ალბათ შენ ადევნები ამ ყველაფერს თვალყურს, მინდა გითხრა რომ ჩემთვის დაუჯერებელია რომ თბილისში თუ ასეთი ტიპის სახლი ვინმეს გააჩნია და მით უფრო გიორგი ფხაკაძეს. ეს როგორც კომპლიმენტი ისე მიიღე, არ ვიცი როგორც გინდა ისე მიიღე, მაგრამ ბუნებრივია წამოვიდოდა ბულინგიც. ხომ არ ყოფილხარ მანამდე ბულინგის მსხვერპლი და ზოგადად რა არის შენი ცხოვრების მთავარი მიზანი? ჩვენს ქვეყანაში როგორ ფიქრობ შენ? ერთი ადამიანი რომელიც არის წარმატებული და რომელიც უკვე პირველ რიგში მინდა გითხრა რომ შენი დებიუტი შედგა რადიო ჯორჯიან ტაიმსის მეშვეობით და უკვე ფართო საზოგადოებამ გაგიცნო და ძალიან შეგიყვარა. ჩვენს ქვეყანაში შენ როგორ ფიქრობ, შენ როგორი რეაქცია გექნებოდა უბრალო მასის რიგებში მდგარიყავი და უცებ ვინმე გიორგი ხაკაძის ფოტოები გამოჩენილიყო სოციალურ ქსელში იმ ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის უმეტესობა უკიდურესად მშიერ მდგომარეობაში იმყოფება და ამ დროს დაახლოებით მილიონზე მეტი ღირს ალბათ შენი სახლი თუ არ ვწდები. რა რეაქცია გექნებოდა შენ თვითონ და როგორ რეაქციას ელოდებოდი დღეს ამ საზოგადოებისგან და გაგიკვირდა თუ არა ის ყველაფერი, რაც შენი მისამართი წამოვიდა? ცოტა უცნაური შეგრძნება იყო. ერთიც აი ჩემი სახლი ძალიან მიყვარს და ზოგი ადამიანი მეუბნება ვინ გიყვარს ცხოვრებაში, ვინ გიყავს ყველაზე მეტად და ჩემი ცხოვრების სიყვარული ზუსტად დაინახა. ჩემი ცხოვრების სიყვარული არის ჩემი სახლი. მთელი ჩემი რესურსები, მთელი ჩემი ფინანსური და არაფინანსური რესურსები ყველაფერი არის ამ სახლში ჩადებული, რომელიც ბოლო 20 წელიწადის ნამუშევარი არის და ეს არის მართლა სასწაული სახლი. მე სულეთ შემთხვევით მე სახლი შევიძინე, დავიწყე შეძენა 20 წლის უკან და აი არ დაეჯერებარ პირველი ბინა ვიყედე $1600, მეორე ბინა ვიყედე 1000, ანუ ეს იყო დრო, როცა არავის არ უნდა ძველ თბილისში ყიდვა, ეს იყო დანგრეული, განადგურებული სახურავის გარეშე, წყლის და კანალიზაციის გარეშე, ნუ მე ძველი სურათებიც მაქვს შენახული, მაგრამ ამას ალბათ ცალკე რო ჩამოვა თბილისში, მეტად ჩვენ ერთად შეიძლება გავაკეთოთ გადაცემა უკვე ჩემ სახლში და აუცილებლად მეკპირდები, ეს ექსკლუზივი გვექნება მხოლოდ ჩვენ რადიო ჯორჯიან ტაიმსის მეშვეობით. და აი ზუსტად აი მიზანდასახულობა არის ზუსტად იმ თუ ვინმე საინტერესებს, ვინ არის გიორგი ფხაკაძე, კარგად დაათვალიერეთ ჩემი სახლი. ალბათ თქვენ ძალიან ბევრს გინახიათ სოლაკში სახლები რა მდგომარეობაში არის. ეს სახლი როცა მე დავიწყე შეძენა მეზობლების გასვლა, ძალიან გრძელი პროცესი იყო და აი თელი ჩემი ხელფასები როცა მუშაობდი ექსპერტად, აი ყველაფერი მიდიოდა ამ სახლის ჯერ მეზობლების შეზყიდვა, ასე ძალიან ნელა-ნელა, ეს არ იყო ესე ჩქარა და ვიყიდეს ასე არ იყო, რთული პროცესი იყო. სხვადასხვა ქუთაისის სახლის გაყიდვა მომიწია, სხვადასხვა ჩემი მშობლების სახლი, სხვა ძალიან ლამაზი სახლი, რომელიც პრაქტიკულად დამიხმარა ასევე ამ სახლის თბილისის ბოლოს თქვა ბოლობინების შეზყიდვაზე და მერე, ანუ გარდა იმისა, რომ შევიძინე სახლი, მერე მეორე მომენტი იყო ყველაზე რთული. არადაც მე ვარ ქირურგი, ჩემი პირველი პროფესიი და აი ეს სახლი არის როგორც ჩემთვის პაციენტი და ბავშვი ორივე ერთად. ანუ მე როცა დავიწყე ამ სახლში რეაბილიტაციის გაკეთება, არავის არ ჯეროდა. ყველას ეგონა და მე ვიყავი სადაც ზღაპრებში. ამიტომ არაფერი არ გქონდა ჩამოინგრევა. მე ვთქვი, არა, ეს სახლი აღდგება და იქნება ზუსტად ისეთი, როგორც იყო მე-16 საუკუნეში. არავის არ ჯეროდა. და აგურ აგურით, ზუსტად აგურ აგურით ვეძებდი ძველი ქართული აგური, ხმარობდი მარტო კირი, მარტო რკინა, მარტო ხე და ზუსტად ძველი მეთოდოლოგია, სხვა იკომოსის სტანდარტები არის, რომელიც გეხმარება სახლის რეკონსტრუქცია ძველობაში და ზუსტად ამ თახების აღდგენას, უმეტეს ეს არჯერ უფრო ძვირიჭდება, არჯერ უფრო დიდი ხანით რო ჭირდება და უფრო რთულია, მაგრამ ჩემთვის ის იყო სიამოვნება, რომ მე აღმედგინე ეს სახლი და ეს სახლი საბოლოო ჯამში მე იმედი მაქვს, რომ დამთავრდება ეს ჩვენი პანდემია და შემდეგ მე იმედი მაქვს, რომ ეს სახლი გაიხსნება არ მარტო ჩემი მეგობრებისათვის, არამედ ფართო საზოგადოებისათვის, იმიტომ რომ ჩემი გეგმა არის, რომ ჩემ სახლში გახსნა ძალიან დიდი საგამოფენო სივრცე, სადაც იქნება საშუალება ახალგაზრდა ქართველი ხელოვნები ქონდეთ სივრცე, სადაც გამოაფინონ თავისი. მე პირობას გაძლევ, რომ შენ სახლში პოეზიის საღამოს მოვაწყობ აუცილებლად. შევთანხმდით. აი ეს არის ზუსტად, იმიტომ რომ ახლა როგორ გითხრათ, ისეთ აი მიზანდასახულობა წარმოიდგინეთ, თქვენ ახლა ხართ სომალიში, აი ძალიან ძველი წარმოსადგენია, ხართ რაღაც უაზრო სასტუმროში, სადაც ირგვლივ ყავს 25 დაცვის კაცი, 25 ადამიანი გისვას, იმიტომ რომ ისე რომ ვიღაც შენი ან მოკლა უნდა ან მოტაცება და შენ სახამოს წევხამ დაამთავრე, შეიძლება და რაზე ფიქრობ? და სომალიში იმ სიცხეში 50 გადისენ სიცხე, სადაც მორიელები დადიან, სადაც ასაფეთქებელი საშუალებები და 25 კაცი დასა და შენ ხა ლოგიკაში ფიქრობ თბილისში
აი იმ გუმბათში არის უნდა ვიშოვე აგური და ურეკავ მეგრობას აი იქ რა აი ტელი ჩემი ენერგია პრაქტიკულად იყო ძალიანად გადართული და ეხლაც არის გადართული ჩემი სახლის ახლა უკვე მე მიხარებ სახლის რეაბილიტაცია დამთავრდა ეს ყველაფერი მორჩა ეს იყო ძალიან დიდი მუშაობის პროცესი სხვათაშორის იოლი არ იყო ძალიან რთული მაგრამ ესე სალის ერთ-ერთი მიზანი შენ თუ დაისახავ მიზანს ოღონდ არავის არ ჯეროდა ჩემ მეგობრესაც ჩემ ნათესავებს კი არ ჯეროდა მე სწორედ აკაცი რაღაცა გაკეთება ყველა მიყურებდა ხო მაგრამ რეალურად არავის არ ჯეროდა მეხარე ეს იქნება საუკეთესო სახლი ეს აღდგება არავის არ ჯეროდა და აი ეს არის მეორე მიზანდასახულობა რომ ყველაფერი შესაძლებელია და თავის დროზე სხვადასხვა როცა ვიყიდე ეს ძალიან იაფი დამიჭდა იმიტომ რომ მაშინ არავის არ აინტერესებდა ძველი უბანი ნუ ახლა უკვე ყველაფერი შეიცვალა მაგრამ ერთი რამე თუ დაისახავთ მიზანს არ აქვს მნიშვნელობა ეს არის პროფესიაში არ აქვს მნიშვნელობა ეს არის თქვენ პირად ცხოვრებაში ან რამე ხობი შეიძლება თქვენ კიდე დააშენოთ ლამაზი სახლი ტყეში ან ქალაქში მაგრამ თავარი არის რომ მიზანი იყოს ძალიან კაფიო და რეალისტური და მე სულ ყოველთვის მაქვს ეს რეალისტური მიზნები ახლა პეტრე შეკითხვა მაქვს შენთან ხო სულიერად როგორ შეიძლება ადამიანს დაეხმარო რომ ეს მიზანდასახულობა ასევე სულიერადაც იყოს სწორად დალაგებული მე ხო ჩემი დალაგება ასე თქვა ეს იყო უფრო მე პრაგმატულად ვუყურებდი რომ ეს იყოს შესაძლებელი და მე ვფიქრობდი ეს მე შემეზო მაგრამ ამასაც ალბათ მე რომ მე ძლიერი ვიყავი და ვარ ძლიერა შინა და არაფერი არ მაგრამ აი ბევრი ადამიანი სულიერად არ არის ძლიერი და შენ როგორ ფიქრობ როგორ შეიძლება ადამიანი შეძლოს ასევე ვისაც არ არის ფიზიკურად ძლიერი და აი ფსიქოლოგიურად ან სულიერად როგორ შეიძლება ექსაკიტი იყოს გადალახული ეგ კითხვა არის ძალიან საინტერესო და აუცილებელი და ამ კითხვაზე პასუხს გაგცემთ რეკლამის შემდეგ დაგველოდეთ ჩვენ პირდაპირ ეთერში დაბრუნდებით Radio Georgian Times-ი წარმოგიდგენთ გადაცემას ჩარჩოს მიღმა მამა პეტრე და გიორგი ფხაკაძესთან ერთად. საღამო მშვიდობისა ჩვენისა პირდაპირ ეთერში დააბრუნდით მამა პეტრე და გიორგი ფხაკაძე თქვენთვის და მხოლოდ თქვენთვის მუშაობს Radio Georgian Times-ში. იმისათვის რომ ჩვენ ერთმანეთს შევუსუბუქოთ ყოველდღიურობა და ვისაუბროთ ჩვენთვის ძალიან საინტერესო და ამასთანავე მწვავე საკითხებზე გიორგი დიდი მადლობა ამ გულწრფელი საუბრებისთვის და მე მართლაც აღფრთოვანებული ვარ არამხოლოდ ჩენი მიზანსრაფულობით არამხოლოდ ჩენი მეცადინეობით მონდომებით და მიღწევებით არამედ გემოვნებითაც და ეს როგორც კომპლიმენტი ჩემგან მიიღე და ძალიან მიხარია რომ მე ასეთი გემოვნებიანი მეგობარი მყავს. მადლობა გიორგი და რაც შეეხება შენს კითხვას, სულიერად როგორ შეიძლება გაძლიერდეს ადამიანი რომ მიზანი ჰქონდეს და მან მიზანი არ დაკარგოს. ამისთვის აუცილებელია გიორგი პირველ რიგში საკუთარი თავის რწმენა. პირველ რიგში იმის რწმენა რომ შენ შეგიძლია შენი ცხოვრება ძირეულად შეცვალო. და თუ შენ მოინდომებ რომ შენი ცხოვრება შეცვალო, რა თქმა უნდა სასიკეთოდ აუცილებლად გამოგივა. მე მახსენდება ერთი ნობელიანტი ავტორი, იაპონელი მწერალი კობო აბე, რომელმაც დაწერა წიგნი ქალი ქვიშაში. ქალი ცხოვრობს მიწურში და ეს მიწური უდაბნოშია და ეს უდაბნოს მიწური ივსება დროთა განმავლობაში ქვიშით და ქალი ამ ქვიშის დენას მიწურში წინააღმდეგობას არ უწევს. ეგუება ამ სიტუაციას და ნელ-ნელა ქვიშაში ეფლობა ქალი. და ამასთანავე ექსპედიციაში არის ერთი მეცნიერი მამაკაცი, რომელიც უდაბნოს სწავლობს, ათვალიერებს იქაურობას და აღმოაჩინა უცებ მიწური, შევიდა ამ მიწურში ქალთან ერთად და განაქალს დაეხმარა გამოსვლაში გამოყვანაში ან მოპირკეთებაში ჭერის რომ სახში ქვიშა არ შემოსულიყო. არამედ ისიც შეეგუა ამ მდგომარეობას და ბოლოს აღმოაჩინეს ორივე გაგუდული. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი თუ დინების წინააღმდეგო დარგაცურავს, ადამიანი თუ ცხოვრებისგან შემოთავაზებულ პირობებს შეეგუება, ის ვერასდროს ვერაფერს ვერ მიაღწევს. და როდესაც ადამიანი რჩება ხელმოცარული, ის ბუნებრივია სხვისი მიღწევებითაც ღიზიანდება და ამის გამო მის გვერდით მყოფ ადამიანს აბულინგებს, შეურაცხყოფას აყენებს, ლანძღავს, აგინებს, აბსოლუტურად უსამართლოდ, აბსოლუტურად დაუმსახურებლად და ამიტომაც ვახსენე შენი მიზანსრაფულობა და ამიტომაც ვახსენე შენი სახლი. მე მიხარია და ვარ ძალიან ბედნიერი, რომ შენი სახლი არის შენი შრომის ნაკლები.
ყოფი, შენი შრომის შედეგი და ღმერთს ვთხოვ, რომ უფრო მეტი სახლი გქონდეს, უფრო მეტი წარმატება გქონდეს ცხოვრებაში, ვინაიდან შენ არასდროს არავისთვის არაფერი წაგირთმევია. ეს არის შენ მიერ მომუშაკებული და თუ კი ეს შეუძლია გიორგი ხაკაძეს, თუ კი შეუძლია мама петрем гацурос დინების საწინააღმდეგოდ და შექმნას საკუთარი თავი, ეს ნებისმიერ თქვენგან შეუძლია. თავარია მოინდომოთ და აბსოლუტურად არ შეეგუოთ იმ გარემო პირობებს, რომელიც შემოშენებულია ხელოვნურად და რომელშიც როგორც ჯებირებში თქვენ იმყოფებით და გარშემო მყოფი ადამიანებიც გიმტკიცებენ, რომ თქვენ ამ ჯებირებს ვერ გაარღვებთ, თქვენ ამ რკალიდან ვერ გახვალთ და მთელი ცხოვრება ამ მონობაში უნდა იმყოფებოდეთ. ეს არის ტყუილი, ეს არის სიცრუე. ნებისმიერი ადამიანი საკუთარი შრომის, ცოდნის, სწავლის, თავდადების ფასად ნებისმიერ მიღწევას აუცილებლად შეძლებს, თუ კი ეს პირველ რიგში მან მოინდომა და თუ მას, როგორც დასაწყისში აღვნიშნე, ისე ვიმეორებ, ექნება საკუთარი თავის რწმენა, რწმენა იმისა, რომ მას შეუძლია პირველ რიგში მისი თავის შექმნას. ადამიანის დაბადება ვიდრე გარდაცვალებამდე არის საინტერესო პროცესი, რადგან ჩვენ ქმნით ჩვენს თავს, ვძერწავთ საკუთარ თავს, ვაყალიბებთ ჩვენს თავს და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი თავისგან საუკეთესო მოდელი შევქმნათ. შექმნის პროცესი კი არამხოლოდ სიცოცხლეში, არამედ გარდაცვალების შემდეგაც გრძელდება და ჩვენ ეს უნდა გჯეროდეს და ჩვენ ეს უნდა გვწამდეს, რადგან სიღარიბე განაჩენი არ არის. სიღარიბე არის არსებული სიტუაცია, რომელიც შეიძლება ჩვენ სიმდიდრით უნდა შევცვალოთ, ოღონდ სიმდიდრეში არ იგულისხმება მხოლოდ მატერიალური კეთილდღეობა. შეიძლება ცხოვრობდეს სასახლეში და იყოს ძალიან ღარიბი სულიერად. ამიტომ თუ ჩვენ სულიერად ვიქნებით მდიდრები, ჩვენი მდგომარეობაც ისე შეიცვლება სასიკეთოდ, რომ მხოლოდ ჩვენს თავს კი არ შევძლებთ, რომ ვიყოთ კარგად და წარმატებულად, არამედ ჩვენს გარშემო მყოფი ადამიანებიც ჩვენთან ერთად წარმატებულები იქნებიან. და მადლობა გიორგი ამ კითხვისთვის და ფიქრობ, რომ ამ კითხვას მომწურავი პასუხი გავეცი. კი. იცი, ზოგჯერ ბევრ ქვეყანაში, როგორც შენ თქვი, ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, მიწევდა მუშაობა ძალიან ბევრ სხვადასხვა ქვეყანაში. და მიზანდასახულობა ზოგ ქვეყანაში, მაგალითად ავიღოთ ინდოეთი. ინდოეთში თითო საზოგადოება არის აწყობილი კასტების სისტემით, რაც ძალიან რთული არის და თითო საზოგადოება აწყობილი არის, რომ ყველა არის რაღაც თავის ყუთში და ყუთი სიკეთ არ უნდა გახვიდე. რევოლუცია როცა მოხდა და დამოუკიდებლობა როცა ინდოეთმა მოიპოვა, სხვათაშორის განდი და ნერუმ როცა დაწერეს კონსტიტუცია, იქ შავ თეთრად ეწერა, ანუ თეთრზე შავად ეწერა, რომ კასტების სისტემა უნდა ყოფილიყო განადგურებული ინდოეთში, იმიტომ რომ ის ზღუდავდა ერის და ქვეყნის განვითარებას. იმიტომ რომ ეს კასტების სისტემა ეუნებოდა, შენ თუ ხარ ღარიბი, შენ სულ ყოველთვის უნდა ღარიბი, შენ არც კი უნდა გაიფიქრო, რომ შენ იყო მდიდარი. თქვენ გაგიკვირდა, მაგალითად თუ შენი ოჯახი იყო ვერცხლის მჭედელი, შენ უფლება არ ქონდა, რომ ყოფილიყო ოქროს მჭედელი. ანუ შენ ხარ ოქროს ჭედელი, შენი შვილი იქნება ოქროს ჭედელი, შენი შვილი და მთელი ოჯახი მარტო ოქროს ჭედელები იქნება. თქვენ ვერცხლის ჭედები ვერ იქნები და ზუსტად ეს სისტემით ერთის მხრივ მიცა საშუალება, რომ 1000 წლობით ეს ქვეყანა არა, ეს იყო თქვა ეს კონტინენტია. ეს სისტემა მუშაობდა, მაგრამ ზუსტად 46 წელს, როცა ჩვენ ეს როცა იდუეთი გახდა დამოუკიდებელი, კონსტიტუციაში კარგად ჩაწერეს, რომ ეს ღუპავს ქვეყანას. და სხვათაშორის ტრადიციების მოსმობა ძალიან რთული არის. ეხლაც კი ეს არალეგალური არის კასტების სისტემა ინდოეთში, მაგრამ ტრადიციები ისე ღრმად არის ინდოელ საზოგადოებაში, რომ კასტებიდან გამოსვლა ძალიან რთულია და თუ ადამიანი მაგალითად უნდა ავიდეს ერთი საფეხურით ზევით, დრაშובה, იცი, მიდის სხვა შტატში, ან მიდის სხვა ქალაქში, რომ საიდანაც წამოვიდა, იქ რო არ გაჩერდეს, რომ იქ თუ გაჩერდება, ის იქაური საზოგადოება ჩაკეტავს, ის საზოგადოება, რომ შენ ხარ ნაგვის გამტანი, შენ სხვა ვერ იქნები და შენს რო გაბედო, რომ მაგალითად გახდე მკერავი, შენ
იქაური საზოგადოება ჩახოლავს. აი ეს მე მაგ ნანახი რეალურ ცხოვრებაში და მე მაგ ნანახი როგორ ძალიან ბევრი ჭკვიანი ახალგაზრდა იყო ჩაკეტილი ამ ჩარჩოებში და ერთი სასაცილობა მეც მოგიყვები ერთ-ერთ პაციენტი იყო მუშაობდი სხვადასხვა ყოველი კვირას მე მუშაობდი ესეთ ადგილას სადაც თრუშობა არ ვიცი ქართულად როგორ არის ეს საქართველოს არ აქვს მაგრამ აი ალბათ აი ეს ალბათ დასახლება სადაც ხალხი ცხოვრობს მაგალითად არც ტუალეტი არც ყალი არც დენი არაფერი და ცხოვრობს თქვა 2-3000 ადამიანი უსახლკარო მაგრამ აი ეს ასეთ ადგილას და ესაც უხარიბესი ხალხი და ყოველი კვირა დავდიოდი იქ და როგორც ექიმი აი დილიდან საღამომდე მუშაობდი უფასოდ უანგაროდ და ერთი სიმპათიური გოგო იყო იქ და ნუ რაღაც მე ოჯახთან ვიყავით ერთად ნუ რაღაც მეგობრობდი და მე მისი ძმა ან წარმოგიდგენ ეს არის უღარიბესი კასტა ნუ ახლა ხო წარმოგიდგენია და ნუ ექიმი ვარ ყველაფერი და ნუ რაღაცა ხუმრობა ჩავარდა და ნუ მეთქარი აი ძალიან სიმპათიური დაკავს მე და მართლა მომწონდა სხვათა შორის და მეთქი ძალიან სიმპათიური და ნუ ახლა მეგობრები და პასუხი რა იყო იცი გიორგი შენ ძალიან კარგი ბიჭი ხარო მაგრამ შენ ჩვენი კასტის ვერ ახარო და შენ ჩემდას ვერ მოიყვან ცოლათო ანუ შენ წარმოგიდგენია ანუ ისეთი სტერეოტიპი ანუ იმ საზოგადოებაში ვიყავი როგორც აი მაგმერთებდა ხალხი მართლა კვირაში ერთხელ გინდა წამალი გინდა მაგრამ იცი რომ აი არაო ანუ იმიტომ რომ სხვა კასტას რო გაყვესო ეს ჩვენი ტრადიციებიდან ამოვარდილიავ და ვერაო ანუ აქ არც იყო ჩვენ ცოტა ვიხუმრე მაგრამ ხურმობა ცოტა სერიოზად აიღეს და მაშინ მე თავში ჩამივარ და შენ წარმოიდგინე რა ზეწოლის ქვეშ არიან რომ თუ შენ ხარ წარმატებული თავს აგაჭრიან არა გაქვს უფლება რომ იყო წარმატებული შენ უნდა იყო ღარიბი შენ უნდა იყო ამდენის შენ არ უნდა განვითარდე არ უნდა ისწავლო და ზუსტად ყველაზე დიდი სიძლიერე არის ისა როც ადამიანს აქვს საშუალება ისწავლოს იყოს მიზანსაც დასახული და თუ ის საზოგადოება ან ის გარემოება თგუნავს უნდა გავიდეს ამ საზოგადოებიდან და ან თუ აქვს ის ძალა რომ გაარღვიოს და ვისაც არ შეუძლია მაშინ უნდა გავიდეს მაგრამ ეს მე ნანახი მაქვს ინდუეთში და თელი ცხოვრება მახსენდება ეს გამოცდილება და ზოგიერთ ფიქრობდი აი რატო და აი ეს პასუხი ახლაც არ ამაქვს სიმართლე მითხრა გიორგი არ მინდა არ შემიძლია რომ არ თქვა აღფრთოვანებით ბუნებრივია რომ ჩვენ ათასობით ადამიანი გვიყურებს და გვისმენს ამ წამს და ყველა მათგანს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო და ეს კიდევ ერთხელ მოწმობს იმას როგორ წყურია და შია თანამედროვე ადამიანს პოზიტივი სითბო სიყვარული და ჯანსაღი ურთიერთობები და მე პირადად შენც მინდა გიორგი მადლობა გადაგიხადო რომ ჩემი წინადადება შენ პროგრესულად მიიღე ჯანსაღად გაიგე და ბუნებრივია გახდი თანამონაწილე ამ საინტერესო გადაცემის რადგან ეს არც ჩემთვის არც მარტო შენთვის არამედ ყველასთვის საჭირო და აუცილებელი იყო და ეს იყო პირველ რიგში ჩემი მიზანი და დღევანდელი გადაცემაც მიზანზეა და მიზანსრაფულობაზეა და მე ვფიქრობ რომ ამ გადაცემის მეშვეობით მე ჩემს მიზანს კიდევ ერთხელ მივაღწიე ცხოვრებაში შენი დახმარებით და ეს ჩვენი ტანდემი მართლაც ძალიან საინტერესო აღმოჩნდა რომ ეს ადამიანები ასე პურდებიან ეს ადამიანები ასე ნაყარდებიან და მათთვის ეს გადაცემა რომ არის ასეთი თბილი და დარწმუნებული ვარ რომ ყველა მათგანი ყველა პარასკევს საღამოს 7:00-ს ელოდება იმედის თვალით რომ კიდევ ერთი კარგი გადაცემა მოისმინოს და ნახოს ეს შენი დამსახურებაც არის გიორგი და რაც შეეხება სხვა დანარჩენს რაზეც შენ საუბრობ სტერეოტიპი და მენტალური მიდგომა და დამოკიდებულება ამსხვრევს ზოგადად პროგრესულ ჯანსაღაზრს შეიძლება ერთი კონკრეტული ადამიანი იყოს პროგრესულად მოაზროვნე მაგრამ 99 იყოს სიბნელეში პრინციპში შეიძლება რაოდენობა ამ შემთხვევაში გადამწყვეტი არ იყოს, იმიტომ რომ პროგრესის და სიმართლის და სიჯანსაღის მხარეს დგას სინათლე და უპირატესობა. სადაც უპირატესობა, იქ ბუნებრივია აბსოლუტურად იმსხვრევა ყველა სტერეოტიპი, იმიტომ რომ გამოწვევებს თვითონ ვერ გაუძლევს გიორგი სიბნელე და ჩამორჩენილობა. შეუძლებელია ჩვენს ქვეყანაში და არამხოლოდ ჩვენს ქვეყანაში ეს ადამიანური გამოცდილებიდან გამომდინარე შეიძლება ვთქვათ, რომ ალბათ ყველა ქვეყანაში ვერ იტანენ წარმატებულს, ვერ იტანენ შეძლებულს, ვერ იტანენ პროგრესულად მოაზროვნე და განსხვავებულ ადამიანს. თვითონ გალაქტიონსაც აქვს ნათქვამი ტაბიძეს ჩვენს დიდ ქართველ პოეტს
თუ საზოგადოებას არ გავხარ, საზოგადოება შეგიძულებს. და სხვათა შორის სახარებაში წერია მაცხოვარი ჩვენი უფალი ესო ქრისტე ამბობს, რომ თუ წუთისოფელმა შეგიძულა, ესე იგი წუთისოფელმა არ მიგიღო. მაგრამ ჩვენს ამას ვერ ვიტყვით გიორგი, ჩვენ გვაქვს იმის ფუფუნება, აი თამამა შემიძლია თქვა, მე და შენ. ჩვენ გვაქვს ეს ფუფუნება, რომ უამრავ ადამიანს უყვარვართ და ეს მართლა ჩემთვის ძალიან დიდი სიხარულის და ბედნიერების მომნიჭებელია. როცა კითხვა სვამენ, ჩემთან ბევრჯერ დაუსვამ ჟურნალისტესაც და რიგით ადამიანებსაც კითხვა, მამა პეტრე, როგორ უძლებ ამ წინააღმდეგობებს, ამდენ ბულინგს, ამდენ შეურაცხყოფას და დამცირებას? ჩემთვის საფირწონედ მომყავს ის მხარე, სადაც მხოლოდ სიყვარული და სითბოა, და ეს რაოდენობრივადაც და ხარისხობრივადაც უფრო მეტია. მე მხოლოდ იმ ადამიანების აზრი მაინტერესებს, ვინც ჯანსაღია და ვინც ობიექტურია. თუ ვინმე სუბიექტურად არ მოვწონვარ, მადლობა უფალს არ მოვწონვარ, გული გამისკდება, სუბიექტური ადამიანების მოწონების ობიექტი მე ვიყო, იმიტომ რომ ჩემი თავი შემზიზღდებოდა და არავითარ შემთხვევაში არ მომეწონებოდა. შეუძლებელია ყველას მოსწონდე, ღმერთმა არ ქნას გიორგი, ყველას მოვწონდე და ჩემი ცხოვრების ყველაზე დიდი მიზანი არის ის, რომ მოვწონდე ძალიან ცოტას, მაგრამ ხარისხიანს, ღირებულს და ღირსეულს, და ვფიქრობ, რომ შენც ასე ხარ და შენი მეორე კითხვის პასუხი ჩემი იყო ასეთი. დიდი მადლობა. მადლობა პეტრე. აი ერთი რამ, რაც ასევე მიზანდასახულობაზე ჩვენ საუბრობთ, ეს არის უფრო აი ახალგაზრდებისათვის და ვიმართო, იმიტომ რომ ახალგაზრდებისათვის ძალიან რთული არის მიზანდასახულობა. ზოგჯერ როგორ გითხრა, იცი, აი ზოგჯერ აი საუბარი, რომ აი ცუდ გარემოში მოხვდა ბავშვი და იმიტომ ბავშვი შეცდა და ასე შემდეგ. და მე სულ ყოველთვის მომაქვს ჩემ პირად მაგალითზე, 90-იან წლებში მე ძალიან პატარა ვიყავი, მაშინ 14 წლის, როცა ლვოვში, დასავლეთ უკრაინაში მარტო ვიყავი, იმიტომ რომ ბებო გარდამიცვალა და ჩემს უნდა რომ მე კარგი განათლება მიმეღო, იმიტომ რომ ლვოვში სწავლობდი და ანუ ეს ბოლო კლასები იყო განსაკუთრებით, ნუ და საქართველოში გახსოვთ რა, რა მდგომარეობაც იყო ჩვენ ქვეყანაში და ნუ მაინც და პრობლემა გაიწყო, ჯობია რომ ყოფილიყავი ლვოვში, მეგობრები იყო ასე, მაგრამ მე ცხოვრობდი მარტო. საერთოდ მარტო ამხელა დიდ ქალაქში და ეს იყო დრო, როცა საბჭოთა კავშირი იშლებოდა და ძალიან ბევრი მოძრაობები იყო და სხვათა შორის მაშინ აი პირველად ტაძრები გაიხსნა, მაშინ ყველა ტაძარი ლვოვში ძირითადად იყო გადაკეთებული მუზეუმებთან რაღაც რაღაცეებად და მაშინ ძალიან მიყვარდა აი ამ ტაძრებში სიარო, იმიტომ ძალიან ლამაზი ლვოვი, ულამაზესი ქალაქი არის და მაშინ იყო ეს რაღაც მოძრაობები იყო, დადიოდნენ სხვადასხვა სექტები იყო, რაღაც ვერ გავიგე, რაღაცა დაჯგუფებიო, რომ აი რაღაც ჩათრევა რო უნდათ რაღაცას და მე სულ ყოველთვის მოусმინოდი ღიმილი, დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოა და გავაგრძელებდი და მე რა ჩემი მეგობარი მეუბნებოდა, კი არა გიორგი, როგორ არავინ არ ჩაგითრიაო და მე სულ ყოველთვის მიკვირდა ეს პასუხი, რას ქვია, მე ვიმე ჩამითრებს რამეში, მე თუ არ მინდა. იმიტომ რომ მე ყოველას უსმენ ძალიან ყურადღებით, მე ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო და ამით მთავრდებოდა ყველაფერი. მე ძალიან დიდი სიამოვნებით დავდიოდი როგორც სომხურ ეკლესიაში, ასევე რუსულ ეკლესიაში, ასევე ეს იყო ძალიან ლამაზი საკათედრო კათოლიკური ტაძარი ლვოვში და ძალიან სიამოვნებდა ეს სიარული, იმიტომ ის სიწყნარე იყო, ამ პატარა ბავშვი ვიყავი და ის ხალხი სულოთის ბებიები იყო, სულოთის მეფერებოდა, უყურებდა და ეს პატარა ბავშვი და მე დავდიოდი იქ, იმიტომ რომ სიამოვნებდა. არც კი გებულოდი რატომ სიამოვნე, მაგრამ ესეთი სიწყნარე, სიმშვიდე და ეს ლოცვის პროცესი, რომელიც მე ახარ დაგაწო კომუნისტური საბჭოთა კავშირი იყო კიდე და ეს ყველაფერი არეულობა მეც არ მესმოდა რა ხდებოდა იქ, მაგრამ რაღაცა სიმშვიდე იყო. და აი ეს მე ეს რატო ისახი მიზანდასახულობა, თუ შენ შიგნით დარწმუნებული ხარო, შენ სწორი ხარ, რა თქმა უნდა, შენ ვერავინ ვერსად ვერ და გამარცხებს და ვერ მოგერება. აი შენი მოსაზრება რა არის? იმიტომ მეც მაინც შენი მოსა, აი მე 14 წლის ახალგაზრდა ბიჭი მივდივარ ეკლესიაში, სხვადასხვა ეკლესიაში, ამ აკარებში აკაკონებ რაღაც ლიფრეტებს მაზრებ, მაგრამ მე ვერცეთმა ესე ვერ ჩამითრია თავის წრეში და მე დავრჩი გიორგი ფხაკაძე, შეუსრულელი. გიორგი იცი რა არის? მე გეტყვი როგორ ახსნი. შენ ყური არავის არ ათხოვე.
შენ მოусმინე ყველას, მაგრამ ძალიან ცოტა ადამიანის გაითვალისწინე და ითვალისწინებდი ყველაზე მეტად შენს აზრს, რომელიც მიგაჩნდა რომ იყო ძალიან სწორი და შენი ცხოვრების წესიდან გამომდინარე მართლაც სწორი აღმოჩნდა. მე შენთან ერთად გადაცემის ბოლოს გულწრფელი მადლობა მინდა გადავუხადო იმ ადამიანებს, ვინც მთელი ცხოვრება მიმტკიცებდა მათემატიკური სიზუსტით, რომ ვერაფერს მივაღწევდი. სწორედ მათ მომცეს მოტივაცია, მებრძოლა ძალიან ბევრი და მათთვის დამემტკიცებინა, რომ მე აუცილებლად ყველაფერს მივაღწევ, რასაც მიზნად დავისახავ. ძალიან მაგარია. მე სრულიად გეთახმები, პეტრე, რომ აი ზუსტად მიზანდასახულობა და აი ჩვენ ახალგაზრდებს იფიქრეთ, რომ თქვენ ხარ ძალიან ძლიერები. მოусმინეთ ყველას. მაგრამ ცოტა დაიკავეთ თავი და შეიკავეთ და მოусმინეთ და ნუ მიიღებს სწრაფ გადაწყვეტილებებს. იმიტომ რომ სწრაფი გადაწყვეტილებებში აი ახალგაზრდებს ჩვენ ვიღებს სწრაფ გადაწყვეტილებებს, მაგრამ ერთი ჩემი მეგობარი მყავს, რომელიც თქვათ ახალგაზრდა არ არის, მე მგონი 90 წლის არის. და ის მეუბნება მე კიდე ვიღებ გადაწყვეტილებებს როგორც ახალგაზრდა, ანუ სწრაფ გადაწყვეტილებებს ვერ ვისწავლია, ეს ბრძნული გადაწყვეტილებების მიღება კიდე ვერ ვისწავლია. 90 წლის იყო სხვადასხვა უჩქვენესი ადამიანი არის, მსოფლიოში ერთი ექსპერტია ჯანდაცვაში ძალიან ცნობილი. და მე გამოდი, იცი რა, მეც ასე ვარ, მაგრამ მე ჩემი პასუხი იყო მე კიდე ჩქარა ვიღებ, მაგრამ მე ბრძნულ გადაწყვეტილებებს ვიღებ. ანუ მე მაინც ყველას უსმენ და მაინც ბოლოს ფრთხილ გადაწყვეტილებებს იყო. მაგრამ მიგებინ გადაწყვეტილებას, რაც შენი გულისთმა გეუბნება. ჩვენი ეთერი დღეს ამოიწურა ამ ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი გადაცემით. მინდა წარმატება გისურვოთ ყველას, დაისახეთ მიზანი და იბრძოლეთ მიზნის მისაღწევად. იცოდეთ თქვენ ყველაფერი გამოგივათ. მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით მე, მამა პეტრე და უცხოეთში პროფესორი გიორგი ფხაკაძე. ჯანმრთელობას გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე. Radio Georgian Times-ი წარმოგიდგენთ გადაცემას ჩარჩოს მიღმა, მამა პეტრე და გიორგი ფხაკაძესთან ერთად.